არის თუ არა ჩვენს ქვეყანაში ჩვენი ქვეყანა სეკულარული, როგორ აღიქვამს საზოგადოება ამ საკითხს და რა ტიპის გამოწვევების წინაშე დგას ჩვენი ქვეყანა პრემიერის განცხადების შემდეგ. სოციოლოგ სოფო ზვიადაძესთან ვეცდებით თემის უფრო დეტალურ მიმოხილვას, როგორც გრიგოლმა დეტალურად ახსნა, იმედია თუ ქაპიტანი სოფოც ესე დეტალურად აგვიხსნის და მოგცემ შინაარს იმ განცხადებისა, რაც პრემიერ მინისტრმა გააკეთა. სოფო, მოგესალმებით. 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 კაპიტანო სოფო, პირველივე შეკითხვა დღეის მდგომარეობით, შეიძლება თუ არა იმის თქმა, რომ საქართველოს არის სეკულარული სახელმწიფო? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. თვითონ ეს ცნება სეკულარიზმი, ერთი არის როგორ საუბრობს მასზე აკადემიურ სფეროში, როგორ საუბრობენ სოციოლოგები და როგორ იყენებს ამას პოლიტიკოსი, საჯარო მოხელე. ამიტომ ძალიან კომპლექსური არის და თუ კი ჩვენ შევიტყვით თუ როგორი არის სახელმწიფოსა და ეკლესიის ურთიერთობა, როგორი არის საზოგადოებაში რელიგიის როლი, როგორი ზეგავლენა აქვს რელიგიურ ლიდერებს, სასულიერო პირებს საზოგადოებაზე, ალბათ აქ ვიტყოდით, რომ საქართველო არ არის სეკულარული სახელმწიფო. ერთადერთი, რითაც შეიძლება გაიზომოს სეკულარიზმის ხარის, ერთ-ერთი, რითაც შეიძლება გაიზომოს, ეს არის სამართლებრივი რეგულაცია, როგორი არის სახელმწიფოში. და აქ ჩანს ყველაზე მეტად მინიმალურად მაინც სეკულარიზმი, რადგან კონსტიტუციაში წერია, რომ სახელმწიფო და ეკლესია გამიჯნულია ერთმანეთისგან. ქალბატონ სოფო, და ეს კითხვას დაგისმენთ, საინტერესოა. ყოველთვის გვესმის ჩვენ ქვეყანაში ის, რომ საქართველო არის სეკულარული სახელმწიფო, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, არც თუ ისე ეთანხმება ამას მაღალი ისტებლიშმენტის მქონე პოლიტიკოსები და შესაბამისად რა უშლის ხელს საქართველოში სეკულარიზმის გაღმავებას? ეს არის რელიგიური კულტურა, ეს არის რელიგიური ინსტიტუტების სასულიერო პირების მაღალი ავტორიტეტი, თუ რა არის მთავარი მიზეზი, რაც შეიძლება უშლიდეს ხელს ამ სეკულარიზმის გაღმავებას საქართველოში? გასაგებია, ეხლა ჩვენ მას გავაგრძელებ, სწორედ აქ ამაზრიდან მინდა გამეგრძელებინა სადაის პრობლემა, რომ ჩვენ გვაქვს კონსტიტუციაში და რეალურად რეალურ პოლიტიკაში არ ხდება არც მისი გაძლიერება, თუნდაც დისკურსულად, არც მისი განხილვა, არამედ ეს შეიძლება მხოლოდ დაწერილი და რეალურად ხდება უფრო მეტად საზოგადოებაში. პოლიტიკოსები ცდილობენ, რომ მათი პოლიტიკური წონა და მათი კრედიტები და მათი პოლიტიკური სახე უფრო გაამყარონ, რამდენად ახლოს არიან ეკლესიას, რამდენად კარგი ქრისტიანები არიან, უფრო კარგი ქართველები არიან, თუ კი უფრო მეც კარგს იტყვიან რელიგიაზე. და ამიტომ კონსტიტუცია ცალკე რჩება, ის ერთ-ერთი მუხლი და ცალკე არის რეალური პოლიტიკა და ამიტომაც ქონდა ასეთი სახიფათოც იყო და ამიტომ იყო ასეთი არასწორი, როდესაც ასეთი ერთადერთი სამართლებრივი დასტური სეკულარიზმის, აი პრემიერის განცხადებაში, როცა მოხდა იმის გადახაზვაც. სად არის პრობლემა? ალბათ ეს არის ყველაფერი ერთად. პირველ რიგში ეს არის თავად პოლიტიკური ინსტიტუციების სისუსტე, როდესაც ხდება მათი გამყარება ისევ და ისევ არა განვითარებით, არა მათ დემოკრატიულობის ხარისხის გაზდით, არა მხოლოდ მათი საჭიროებზე დაფუძნებული პოლიტიკით, არამედ ეს არის ძალიან თითქმის ყველა მთავრობაში ეს იყო ძალიან ზედაპირზე პოპულისტურად ნათქვამი სიტყვები და გატარებული პოლიტიკა და ასეთ დროს ყველაზე მომგებიანი იყო მათთვის რელიგიის გამოყენება და ეკლესიასთან დაახლოების გამოყენება. იგივე ითქმის გათვალისწინებით, როგორ ფიქრობთ, როგორ მიიღებს ჩვენი ქართული კონსერვატული კულტურა რელიგიისა და სახელმწიფო საქმიანობის მკაცრ გამიჯვნას, როგორც ვთქვათ, ეს უნდა იყოს ასე დარიგით? მე ვფიქრობ, რომ თავარი არის თავად პოლიტიკურ ელიტაშიც და საზოგადოებაშიც უფრო გაძლიერდეს ის ხმა, რომელიც განსაზღვრავს, რა არის სეკულარიზმი. რა თქმა უნდა, მრავალი თეორია არსებობს ამისა, მაგრამ პირველ რიგში ყველაზე მინიმალური კონცეფციით ეს არის სახელმწიფოს და ეკლესიის გამიჯვნა და სახელმწიფოს ნეიტრალურობა. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ სახელმწიფო გამოდის რელიგიის წინააღმდეგ, ისამოს როგორც ის გამიჯნულია რელიგიური არგუმენტაციისაგან. მაგალითად, როცა საგარეო პოლიტიკას განსაზღვრავს, იქ არ გამოიყენებს რელიგიურ ტექსტს, ან რაღაც რელიგიურ შეხედულებას, ხო? და თუ კი ეს უფრო მეტად იქნება ეს განმარტებული, მე ვფიქრობ, ჩვეულებრივი მოქალაქისთვის გასაგები იქნება, რომ ეს არ არის სახიფათო მათი რელიგიური იდენტობის და მათი მწამსისათვის.
მე ვფიქრობ თითოეული მოქალაქეს, რომელსაც ჩვენ ხშირად ვეკითხებით ინტერვიუების დროს, რომ უნდა ერეოდეს თუ არა სახელმწიფო ეკლესიის საქმიანობაში, ეკლესია სახელმწიფო საქმიანობაში, მათ არ იციან მაგალითები, კონკრეტული მაგალითები, რას ნიშნავს ეს. და ამ დროს თუ კი მათ ექნებათ მეტი ცნობიერება, ვფიქრობ უფრო ნაკლები ადამიანი იტყოდა, რომ თანახმა არის, რომ მაგალითად რელიგია, ეკლესია ერეოდეს, მაგალითად ეკონომიკური პოლიტიკის განსაზღვრაში, ხო? ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორ ცნებებს და როგორ განსაზღვრებას მოიყვას ნებისმიერი პოლიტიკოსი, ანუ რაღაც ლიდერი, რომელიღაც პარტიის ლიდერი, ან მედიაში, ან საზოგადოებაში. ისე რომ როგორ წარმოჩინდება ეს სახელმწიფოს ნეიტრალობა, რას ნიშნავს ეს თუნდაც რელიგიური ადამიანისათვის. გასაგებია. კალათან სოფო, როგორც ვიცით, დღესდღეობით სახელმწიფო აფინანსებს რელიგიურ ინსტიტუტებს. არის თუ არა ერთ-ერთი ხელშემშლელი ფაქტორი სეკულარიზმის განვითარებისა? ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია საქართველოს კონტექსტი. ხშირად დაფინანსების მომხრეებსაც მოყავთ საზღვარგარეთის მაგალითები, ოღონდ მეგონი არასწორად ამყარებენ თავიან პოზიციას. ნამდვილად არსებობს დაფინანსება ევროპის რამდენიმე ქვეყანაში, საეკლესიო გადასახადიც არსებობს, მაგრამ საქართველოში ნებისმიერ ასეთ სიახლოვას, ფინანსურ სიახლოვეს დაფინანსებას აქვს სხვაზე გავლენა. ამით ხდება უფრო დაახლოება და ურთიერთ დამოკიდებულება ეკლესიისა და სახელმწიფოსი, ამით თითქოს და ურთიერთ ლეგიტიმაცია ხდება, ეს ნიშნავს, რომ აფინანსებს სახელმწიფო ეკლესიას და ის მისგან მიიღებს ყოველთვის დასტურს და ლოიალობას, არ იქნება ისეთი კრიტიკული, როგორც მაგალითად სხვა შემთხვევაში. და მეორე ეს არის, რომ ეს პროცესი არ არის გამჭვირვალე და ამ შემთხვევაში მე ამაში უფრო მეტ პრობლემას ვხედავ, როდესაც სახელმწიფო აბსოლუტურად უკონტროლოდ გადასცემს აი ამ თანხას და ის შეიძლება დაიხარჯოს არც რელიგიური მიზნებისთვის, არ დაიხარჯოს არც განათლებისთვის, არც სასულიერო მიზნით, არამედ მოხმარებით რაღაც ეკონომიკას და უფრო რაღაც შემოსავლის მაქსიმიზაციაზე იყოს. და რომ სეკულარიზაციის პრობლემას ხედავ იმაში, რომ სახელმწიფო ვერ უბედავს ეკლესიას არადგინოს თავისი ანგარიში და ვალდებული იყოს სახელმწიფოს. ქალბატონი სოფო, ამ შემთხვევაში საერთოდ როგორ ფიქრობთ, რამდენად სასურველია თქვენი აზრით თავად პოლიტიკური ელიტისთვის ამ შემთხვევაში სეკულარიზმი, რადგან ხშირ შემთხვევაში და ბატონმა გრიგოლმაც აღნიშნა, რომ ისინი ისევ და ისევ თავიანთი პოლიტიკური სტატუსის შესანარჩუნებლად და ასამაღლებლად სწორედ რელიგიურ ურთიერთობას იშველიებენ, ესე რომ ვთქვათ, რადგან საზოგადოების ნდობა იციან, რომ არის ამ შემთხვევაში უფრო მაღალი სასულიერო პირების მიმართ, ვიდრე თავად პოლიტიკოსების. მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხი გადაჯაჭულია საზოგადოებაში რა პროცესებით მიმდინარეობს და ვარაუდობ, რომ ეს დიდხანს ვერ მოხერხდება აი ამ ასეთი პოლიტიკის შენარჩუნება, იმიტომ რომ თუნდაც ეს სიახლოვე და ეს გადაჯაჭულობა უკვე აი ამ ყოველთვის უკვე კრიტიკულად აფასებენ საზოგადოებაში. შეიძლება ეს ჯერ არის უფრო ნაკლები, მაგრამ აი ჩვენ ვხედავთ დინამიკას, რომ ეს იზრდება. ამიტომ საზოგადოებაში ნელ-ნელა მე მგონი აღარ იქნება იმდენი დასტური და ესეთი მხარდაჭერა პოლიტიკოსებს აღარ ექნებათ, რომ იყვნენ აი ასეთი რელიგიური და არასეკულარული პოლიტიკის გამტარებლები და მათ თუ ხელიდან თუ გაუსხლტათ ეს შანსი და ვერ დაინახეს რა ხდება საზოგადოებაში, შეიძლება ეს იყოს პირიქით, დაკარგონ ნდობა. ასე რომ მე მომავალში არ ვარაუდობ, რომ აი ესეთი პოლიტიკით შეიძლება რომ მათ წარმატება მიაღწიონ, უფრო კრიტიკული ხმა უფრო ძლიერდება, რომელსაც არ მოსწონთ, რომ ეკლესია არის უფრო ესე ვთქვათ ეკონომიური ინსტიტუცია და უფრო სეკულარული ინსტიტუცია, ვიდრე რელიგიური ინსტიტუცია. და ეს უფრო ღია და ნათელი ხდება და ვფიქრობ, რომ დიდხანს პოლიტიკოსებს მე გამოიწვია. ქალბატონო სოფო, მოდი პრემიერის განცხადებას დაუბრუნდეთ. როგორც ვიცით, პრემიერის განცხადება კაფეოთ პრემიერის განცხადებაში კაფეოთ ჩანდა მართლმადიდებლურ ეკლესიაზე გამახვილებული ყურადღება. აი რა მდგომარეობაში აგდებს სხვა რელიგიებს მსგავსი ტიპის განცხადებები საქართველოში? როცა სახელმწიფო მხოლოდ და მხოლოდ ქრისტიანულ რელიგიას დაუკავშირდა. ეს არის ალბათ ის შემთხვევა, სადაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოხდა სეკულარიზმის ყველაზე ნეიტრალური განსაზღვრებითაც, რომელიც შეიძლება იყოს სეკულარიზმი, აი სწორედ მისი დარღვევა.
იმიტომ რომ სეკულარიზმი, აი პოლიტიკური მისი განზომილება იქნება ის, რომ ეფუძნება ორ ცნებას, ეს არის რელიგიის თავისუფლება და სახელმწიფოს ნეიტრალურობა. და სწორედ ნეიტრალურობა დაირღვა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ნეიტრალობა ნიშნავს, რომ სახელმწიფო ერთ რომელიმე რელიგიასთან არ ასოცირებს საკუთარ თავს და ის არის ყველას დამცველი და სახელმწიფო არის ყველა მოქალაქისთვის. აქ იგულისხმება სწორედ ყველა რელიგიის. და სწორედ აი სეკულარიზმის იდეა სწორედ აი ამ პროცესებიდან იბადება, რომ არ მოხდეს რომელიმე რელიგიური ჯგუფის და სწორედ არარელიგიური ადამიანების დისკრიმინაცია, რომ ყველა მოქალაქე განუჩევა რელიგიისა გზნობდეს, რომ ეს სახელმწიფო წარმომადგენელი დროების რომელიც მთავრობა არის მისი მთავრობა. აი ამ პროცესის ამ ყველაფრის შეჯამებით, ყველაფრის გათვალისწინებით, ჩვენი წარსულის, დღევანდელი მდგომარეობის, კულტურის, საზოგადოების განწყობით, ამ ყველაფრით ერთად თუ შეიძლება ვთქვათ, რომ სეკულარიზმს საქართველოში აქვს პერსპექტივა? ან არ აქვს პერსპექტივა? ან არ აქვს პერსპექტივა? აკადემიური შეხედულებით არ შეგაწყენ თავს, იმიტომ რომ აქ ორ ბანაკად იყოფა საერთოდ მოსაზრებები, რომ ესეთ პოსტკომუნისტურ ქვეყნებში, სადაც რელიგია განსაკუთრებულ როლს თამაშობს და ნაციონალისტთან არის გადაჯაჭული, მათ თვითონ მას არ აქვს შანსი სეკულარიზმის. მაგრამ ალბათ საჭიროა შევთანხმდეთ სწორედ მინიმალურზე, რაც ნიშნავს ინსტიტუციურ გაყოფას, რელიგიის თავისუფლების გარანტიას და გარკვეული სფეროების, განსაკუთრებით პოლიტიკური სფეროს ნეიტრალურობას რელიგიისაგან. ალბათ ასეთი მინიმალური განსაზღვრებით მაინც შესაძლებელია, რაც დაკავშირებულია პოლიტიკურ განვითარებასთან. და მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფოს დემოკრატიზაციის ხარისხის გაზრდა ნიშნავს, რომ სეკულარიზმის გარკვეულ ეტაპზე სახელმწიფო სეკულარული იქნება. ანუ ერთმანეთთან არის ეს ყველაფერი გასაგები. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო სოფო, მაყურებელს შევახსენე, პროფ სოციოლოგი სოფო ზვიადაძე იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო.